ესე იგი მინესოტაში ავიღე ეს. გადატანაში იხდიან 1000 დოლარს. ძველი შევროლეტია 59 წლის. თვითონ მანქანაში გადაიხადეს 5000 დოლარი. აი მდგომარეობა. ამას ალბათ სავარაუდოდ ბოლომდე გააცლიან კრასკას და დაიწყებენ მთლიანად განახლებას რა. არ ვიცი ვინც იცით ეს მოდელი. მოკლედ ამდენი ძალიან ბევრმა გზაში ინტერესი გამოიჩინა და რავი, რაღაცებს მეკითხებიან და არ ვიცი რა, ამდენი მანქანა გადამიტანია, მაგრამ ამაზე ასეთი რეაქცია რატო არის ვერ ავხვდები რა. ძალიან დადებითი რეაქციაა რა. იშვიათია ალბათ სავარაუდოდ. ძალიან იშვიათია. აი რაში იხდიან ამერიკაში ფულს? 5000 დოლარი გადაიხადეს.